ბრემენიდან ამჯერად. ოპერად ჩამოქვადით კიდევ ვინმე აქ? ყველა. ავაბარე ბოლო სახელმწიფო გამოცდები და 12 აგვისტოს უკვე აქ ვიყავი. ყველას კარგი გამოცდილება ქონდათ ოპერების დროს? მე რო წამოვედი ოჯახიდან, ოჯახი დაინგრა. ისე მეთოდები აქვთ რაღაც უცნაური, რასაც მე ვერ ვიტან. ახლა ვასწავლი გერმანელებს, ქართულ ენას და ვარ პიროვნული განვითარების და კომუნიკაციის ექსპერტი. ანუ არ მინდა რომ რამე შეხება მქონდეს და კავშირი ქონდეს ჩემს არხს, ფაულს. ანუ რაღაც ის პერიოდი იყო რაღაც არჩევნები, მერე არჩევნების შემდეგ, ბევრი რაღაც ხდებოდა, რითაც რა თქმა უნდა არ ვიყავით კმაყოფილები და გვინდოდა რომ რაღაცა დაგვეწყო ქმედითი. პროტესტი რო გაქვს და ვეღარ გამოხატავ, იმიტომ რომ რაღაც გარემო შეგვიქმნეს ისე ხელოვნურად, რომ სადმე თუ ხმა ამოიღე, არასწორი ხარ. სულ იმას ვამბობდი, რომ ეს ამბები არ შეიძლებოდა რომ მოუყოლელი დარჩენილიყო. თუ მაგაშია საქმე, მგონია რომ ჩემი არხიც, ანუ ფაუსტი ზუსტად იქ არის ეხლა სადაც უნდა იყოს. ვისაც არ გამოიგიწერიეთ, გამოიწერეთ ფაუსტი. მრავალ მშობელს დაღაწელს დატკბით პატარა მომენტებით.